გარიჟრაშზე როცა მამლები დაიყიულებენ. ძაღლები აყფთებიან. ჭიშკარი აჭრიალდება და როცა როგორც გურულები ამბობენ სახლის საკვამურიდან ფუტი ამოვა, სოფელი მაშინ იყვიწებს. ზე ჯერ კიდევ არ არის ამოწვერელი, როცა სოფლის შარას მშრომელი კაცი ჩაივლის და დაღამებამდე სადღაც ჩორს. მთის ფერდობებში ჩაიკარგება. გურიის მაღამთიანი სოფელი მეწიეთი. ამ სოფლის სახელს ასეთი ისტორია აქვს. თემის თავკაც სამეგრელოდან სტუმარი მოუწოვია და შეუთვლია. მეწვიე ერთიო. როცა გურიაში სამეგრელოდან სტუმარი ჩამოსულა, უსახელო სოფლისათვის მეწვიეთი მას დაურქმევია. მერე როგორც ხდება ხოლმე, ასოები შეიკვეცა და დღეს სოფელს მეწიეთი ჰქვია. მეწიეთი მთის ფერდობზეა შეფენილი და ის გურიაში ერთ-ერთი ყველაზე მიუდგომელი სოფელია. კაცისთვისაც და ცივილიზაციისთვისაც. ახლა აქ უმეტესად მოხუცები ცხოვრობენ, რომლებიც დიდი ხნის წინ მიტოვებულ სახლებს დღემდე უვლიან. იმ იმედით, რომ ქალაქში წასულები შეიძლება ოდესმე დაბრუნდნენ და მერე ისევ გურული დიალექტით რომ თქვათ, დაბრუნებულებს პირშავად არ დახვდნენ. როცა ვიღავ ახალგაზრდა და სიამის გადაგული აიქნა მოხერხთა გოგოშენი სიყვარული ეხლოსა და უზრუნი. რომული კაბაბუა 85 წლისა, 6 კლასის განათლებით. აბა, მაშინ ცხოვრება ჭირდა ფრონტის დროს, ნენას რომ არ დახმარებოდა სწავლა კი არა, შიმშილით გაწურებოდა სული. ასე ღიღინ-ღიღინში ორ კვირაში კიდევ სამი კანის დაბარბა უნდა მოასწროს. ვიდრე რომული ბაბუა ყანაში მუშაობს სახლში, ლამარაბებია მსადილის მომზადება ორჯერ უნდა მოასწროს. შუადღით და საღამოს. ტაბლაზე მჭადი ყველი და ერთი დოქი ღვინო აუცილებლად უნდა იყოს. ეგე ბერაუში, გილიკონ დაიზე, თალომ დაიზე, ნორომ დაიზე. საწავიდნენ ეს ლომთათიძეები? საწავიდნენ სად? ამიჯაში, ოგდა. ახალგაზრდა არ მეიცა სოფელში წავიდა, მშობლები დაწყდა გამარხა და ქია ოჯახები გავხდა. ძნელია, მარა რა ვქნათ, უნდა ვიცხოვროთ, სოფელი დავამაგროთ, უნდა უსოფლოდ ქალაქი არ ვარგაშვილო. დამიბარა მამაში ამ წაიო, მარა არ წავედი. ახალე გაყი იაკობებ და წაიო მამაო და ქალაქში ცხოვრებ, გავქიანი მე. მიეცი ფიჩ, მე არ ვიჟამდად კიდე არ წავედი. უნდა ვიშრომოთ სანამ ვიქნებით, უშრომლოთ, ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი მარჯვენის იმედი, თუ არა მთავრობა რაცხას გამოგვიგზანის, მაგის იმედი ჩვენ გლეხს არასდროს არ აქვს. არ იცი სათავეში იმფერი არავინ არ დამდარა გლეხის და რომ მიეხეთა. ჩვენამდე მაინც არ მოაწევს, რაც არ უნდა დამევილეთ, იმ ჭამელის მეტი რაია. გოდერი! გოდერიო! ბრავულიგო! ამენი რაშიანძიო დღეს ამენი გაწმინდება თვითი. მოღრუბლობა და ამისი მე მეეკება. გაწმინდება მგონია. გოდერძი იგივე გოძოიე ბაბუა რომული ბაბუას ბიძაშვილია. მათი ოდები ერთმანეთს უყურებს და ერთმანეთისგან კილომეტრით არის დაშორებული. მთის გაღმა და გამოღმა მხარეს. რომულის და გოდერძის მამებს სახლები ასე ერთმანეთის პირისპირ საუკუნის წინ იმიტომ აუშენებიათ, რომ ძმებს ერთმანეთთან გადაძახილები ჰქონოდათ. ძველი გურული სიბრძნე წლების მანძილზე ამართლებდა, მაგრამ ახლა ერთი პატარა პრობლემაა. რომული! რომული ბაბუას ცოტა ყურს დააკლდა. არ გაგონებს? არ გადირიო, გიგონებს. Вообще რაღურა, ახლოს მოგვიდა რაღურა ყურს. გოდერძი ლომთათიძის ეზოში ცოტა მოგვიანებით შევარდა. ახლა რომული კაბაბუას სადილის დრო მოუწია. მოხუცი ცოლქმარი ობოლ შვილიშვილებს ზრდის. სამარელ სიყვარს შვილობას ბაზრენდელებ. შვილობისაზრენ ჩაფუძველზე და ქაზრენ და ნაბიჯზე
ჩალჩალი ყოველდღე ჩვენი საზოგადოება, ჩვენი საქართველო, ჩვენი ქართველი ხალხი და გამარჯოს ნაბის მშვიდობის, ნაბის მუდამ დღეს. გამარჯოს. ფრივი გოდერძი ლომთათიძის ოჯახი მეწიეთში ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანია. შვილი, რძალი და ორი შვილიშვილი. ფოკუსია მზეს ეფიცხება. გოდერძი ბაბუა გოდრებს ცნის. ისე ცოტას კი ნანობს, რომ სოფელს შემორჩა. ყველა მისი და-ძმა ქალაქს გაიკრიფა და როგორც თვითონ ამბობს, ახლა მასზე უკეთ ცხოვრობენ. ამიტომ ასეთი დავალება მოხდა. მისი ქალაქს წასული დედმამიშვილების უპირატესობა რომ არ გამოჩნდეს, გოდერძის კარმიდამო კარგად უნდა გამოვაჩინოთ. აქ დევიბადე და მიზარდავდი აღმოვრობა. აფსახში დევიბადე. მამაჩემმა და დედაჩემმა თხოვე რომ დაბრუნდიო სახშიო, მარტო ვერ უქნევით. ხოდა ცოტა ამაში შეცდომა დავაკეთე. იქნებ ყოფილიყავი და დედაჩემი და მამაჩემი თუ მოხუცდებოდა იქნებ ამეყვანა. მარა გაზრდილი რო იყო მიყვარდა აღმოვრობა და დოუჯერე. ამედგინე შენ და არ ვნანობ რა. სადაც დავიბადე და გავიზარდე, იი ყველა თუ ვინა ცუდად იყო, მაინც მიყვარდა. მაინც მიყვარდა მიყვარება სულ. ახლა რომ მითხრა. წადიო ახლა მე ფეხის გადამგმელია რომ. აგე რა ცედე და უკად მიიღო და აგე რა ასე რომ მიითვალო, ხო? 14 ოჯახი ვიყავ და ვარ 4 დარჩენ. 4 ოჯახის ერთმანეთთან შეკრების ადგილი თანდულას ცისკვილია. შორიშორს მდგარი სახლებიდან გზა ცისკვილამდე ვისთვის მოკლე, ვისთვის კი ძალიან გრძელია. მეწიეთში მხოლოდ ლომთათიძეები ცხოვრობენ და თანდულაც, რა თქმა უნდა, ლომთათიძეა. მოდი, მოდი. ვარ თრომო ხუშავო. საჭიროა ამდანა. ხო. ვიდრე წისქვილის ქვა სიმინდის მარცვლებს დაფქოს, თანდულა საკუთარ ყანაში მოწეულ თუთუნს ქაღალდს შეახურს. ნახევრად დანგრეულ წისქვილში თამბაქოს კვამლი დგება. ეძახი რაღაცო თუთუნი კლავსო, ღვინო კლავსო. სოფელში რომ ღვინის სმა და ეს ქალაქში იმის ნახევარსობსო. მე თუ დროც არ აქვს, შეძლებას არ აქვს, ყველა ღვინოს ხო არ ეგენი. ახანი გმენ სახლში გაქვს შენებინობა სხვა. აქი ცოცხლობ მაინც არა. რაუდა გააკეთონ ფელიზანთარი. იზდეუდა და თუ შეგიძლია კი დალეღა. ყველა ლეიტანს ამ დალეღას მალეთრება, ერეგლახად ხდება. ასეთია. ჩაგადილები ვარ ზანთარში თუ თოვლიბები და აი არა არაფერი არა. გაზაფხულობით წისქვილს ნაკლები მუშაობა უწევს, რადგან ამ დროს მეწიეთში სიმინდის მარცვლის რაოდენობა კლებულობს. ახალგაზრდა სულჭეს, სკოლა არა, მაღაზია არა, არის მთიანი ადგილი ჩვენი. უნდა კონდეს გზა, რამსავარი არ უნდა შეუწყდეს შუქი. რომ ვინც არის დარჩენილი, იგემა საღამო ხამე სახლში რაღაცა დაინახონ, ამ ტელევიზორს შეხედონ, სინათლეზე დაწვენ დაიზინონ. შუქი რომ იქნება და გზა რომ იქნება, ხალხი სოფელში გაჩერდება. მაშინ კარგი იქნება. თუ არა, იმიტომ კარგი. ამაობით მეწიეთში ტელევიზორი ირთვება. საქონელი დაბინავებულია. მოხუცები ჩაისვავენ. მერე ადრე წვევიან, რომ დილით ადრე გაიღვიძონ. დღე მიტოვებულ სოფელში მალე გადის. შეშის შეხვითა და თოხით დაღლილი ახალგაზრდობა ამ დროს დიდი ჭადრის ქვეშ იკრიბება. მიუხედავად იმისა, რომ მათი ასაკი 15-16 წელია, მათ სოფელში დღემდე ბაღნებს ეძახიან, რადგან უფრო პატარები ამ სოფელს პრაქტიკულად არ ხავს.
ასეთი 15-16 წლის ბაღანე მეციეთს სამი წალი ხავს და ყველა მათგანი ერთმანეთის ბიძაშვილ მამიდაშვილია. ჭადრის ძირში სოფლის ბიჭები ძირითადად ქალებზე და ფეხბურთზე საუბრობენ. ხამე ბანკოსა და დომინოს თამაში გადის. ქალაქელი ძმო, კარაზე გაზელი კაცია და სოფლელი ხო იცი? ლობიაზე გაზდილ კაც აფერი არ ჯობია, ხო იცი? ჩამოვი ახლა დაგეძინა? აუ გემიხიშ, მე მათ ძმო ვიქსიანია. ჯვარა. ჯოგეს ვერ თამაშობ ხანდახან, იმიტომ რომ უმეტესად არ ვარ 4 კაცი რა ერთად. ხან 3 ვარ, ხან 2 ვარ, ხან შეიძლება 5 დავწვი, მაშინ გითამაშო 5 მეტი ვარ. 24 კაცი ვარ. ზოგჯერ დურაკასაც კი ვთამაშობ, რომ მე. აა დურაკა ვთამაშობ და მეტო ხან ვიცი ბურას ხან ხან არცაც ვთამაშობ ორი დუარ. დომინოს და ხშირად არა ხარ 4 კაცი? ხშირად არა ვარ. არა ვარ ხშირად, იმიტომ რომ 3 2 ჯოგეს ვერ ვთამაშობ. და ზაფხულში უფრო დაჟე ორ პარტიას ვთამაშობ. ახალგაზრდა ჩამოდიან ქალაქიდან. C'est pupitre, c'est le pupitre de tata. Il ne lit pas, il écrit. C'est une boutique. Tata écrit, il écrit, il ne lit. C'est pupitre, c'est le pupitre de tata. ჩემო ბებია. კარგად ისწავლე ბებია, კარგად შენი ჭირი. დაჭაქი ბებო. ელე ეკრი, ელე ნე ლიპა, ელე ეკრი. სე ტიუნ ბუტიკ, ენ ბუტიკ. რაია ბებია მაე ბუტიკ, დამითარგმე ერთი რაჩი ქორთულია მაე რას ლაპარაკო. დაწერია. ეს არის ჯიხური. აი ბებია. ელნე ლიპა, ელე ეკრი. შენ რომ საფრანგეთში წახვალ, მე რა მეშველება ქანე. შენ წაგიყვან, ბებო. შენთან? დიახ, ბებო. აი, შენი ჭირიმე, შენი გოგო, შენ. შენ გენაცვალე, ჩემო ბებია. პარიზში გამგზავრებამდე გზა ჯერ ფოსელზე გადის. ეს იმისთვის, რომ დილით სკოლაში წასვლამდე ქრისტინემ თბილი თხის რძით ისაუზოს. მშვიდობით დავაზინე და მშვიდობით გამაღვიძე. მეწიეთში დილით გაწვიმდა. ქრისტინემ სკოლამდე ტყეტყე ჩქარი ნაბეჯით უნდა იაროს, ასე დაახლოებით 20 წუთის მანძილზე რომ ხიდის თავში ჩავიდეს. ვიდრე სკოლაში 6 გაკვეთილი დამთავრდება, ნათელაბებია მაღალ ფერდობზე ცერცვის მარცვალს უვლის. ავტობუსი დადიხარ ხოლმე, ჩადიხარ ჩოხატაურში. აქედან ბებია მე რომ წავალ, ხედისთავ ჩვენი ხედისთავია ჩვენი თემი. იქინა ჩასვლამდე მინდება ერთი 20 წუთი მაინც ფეხით. ოდა, მერე კი ავტობუსი. ან მაშუტკა დადის, ან ავტობუსი დადის ჩოხატაურამდე. ოდა, იმას მე თუ გაქვს რამე წამოსაღები, წამეიღო უნდა, თორკავს მანქანა ფეხით. სურგი წამეიღო უნდა, მედია რა.
აფერი. როცა შუქი არა, შეშა არა, აფერი არა. აფერი გინდა იყო ნელჩი, მეზობელი არ მყავს. აი, ერთი, ორი და მესამე ეგე დაბლა. ეგე ხო, მეზობელი? არ ყავს ახლა მეზობელია იგი, ეგ რომა ზეით იმას გიჭირდეს სამე გააგონე. დიზახებ, რაც ხას კი იზა, მარა მეზობელი ახლოს გინდა კაც. მეწიეთიდან ხიდის თავამდე 5 კილომეტრია. ამ გზას სოფლის ყველა მაცხოვრებელი ფეხით გადის. კვირაში ერთხელ მაინც, რადგან მეწიეთში არ არის მაღაზია და არც სამედიცინო პუნქტი. ხიდის თავი ამ სოფლის ცენტრია. აქ შესაძლებელია სიგარეტი, საპონი, პური, შაქარი და საყოფაცხოვრებო ნივთები შეიძინო. უმეტესად მაღაზია ნისიაზე ვაჭრობს, პენსიიდან პენსიამდე. ეს მაღაზია გურიის რამდენიმე მაღალმთიან სოფელს ემსახურება და ის პენსიების დამრიგებელი პუნქტის გვერდზე მდებარეობს. შესაბამისად გაცემული ნისია თვეში ერთხელ 10 ლარი ამოსაღებია. ამ ადგილას ხალხი გურიის ბევრი სოფლიდან იკრიბება, რადგან აქ არის ერთადერთი ავტობუსის გაჩერება, საიდანაც მგზავრებს ჩოხატაურში წასვლა შეუძლიათ. საქართველოში გურია მაინც კრიმანჭულის, მოსწრებული სიტყვაპასუხის, იუმორის და დიდი პოლიტიკის კუთხეა. მაგრამ ეს ყველაფერი სოფლების დაცლასთან ერთად ნელ-ნელა იკარგება. თალიკობებოს მსმენელები მეწიეთში ახლა მხოლოდ ქათმებიღა არიან. ერთ დროს სოფლის პირველი მედროშე იყო და განთქმული მეჩაიე. მაგრამ კიდევ უფრო განთქმული მომღერალთა გუნდის მოკრიმანჭული. ახლა იმ გუნდიდან სოფელს მხოლოდ ერთადერთი თალიკოს ხმა შემორჩა. Бешения надиро, бистофистрис патронасо, убедру алфесия, рафраудреб матронасо, убедру алфесия, уруахо, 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 уруахо. Хейста, хей. Натрос кверодит холме магас. А, колмонмаше мидиодит, саме შემთხვევაში ვიყავით ქორწილში თუ დაпадიებული თუ მოკუთხეს მეზობლობას ვემსახურებოდით. ჩაში დროშას რომ მივიღებდი, ჯილდოს მივიღებდი, თუ ღეროდით იქინე. მეწიეთში გურული კულტურა ადათი და ამკუთხის შვილების ხასიათი მართალია ხალხის ძალიან მცირე ნაწილში, მაგრამ მაინც ყველაზე კარგადაა შემორჩენილი. აქ მართლაც დარწმუნდები, რომ გურული ქალი ცოტა ფიცხია, ერთდროულად კარგი მაწყევარი და კიდევ უფრო კარგი ლოცველი. ენა ამოგძრა და სიკტილი იქნა შენი, ენა ამოგძრა, ამოგძრა ენა. მო, შვიდობით მოიცა, შვიდობით. Дай, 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 дай. Дай. Кишера, радгеши хар, шен, кишера, радгеши хар, шен, радгеши. Дай, ахла, дай. მიუხედავად იმისა, რომ სოფელს უკიდურესად უჭერს, აქ იუმორისთვის მაინც იცლია. ასეთი ამ სოფელში ჟორიკიე ბაბუა, რომელიც ახლა ცოტა შეუძლოდა, მაგრამ მისი დაქორწინების ისტორია მთელმა სოფელმა ზეპირად იცის. ქალე ამომყვაგე რა მასრობდა წინ? იმას უფრო ეშქარებოდა. რატო? რატო და რა ვიცია? თან მეცმეჩქარებოდა. ო. მაგის მამას ორი ყავდა გოგო. ხოლა მე რომ შევედი. რომელი გინდა ვიზიაო სასიმაურო მითხრა და მე ვთხარი იმფერი გაჭირებული ვარ ახლა რომელს ხას მოგცემ სულ ერთი ამათი. ხოლა აი გამომადანა. მეორე და ჯობდა? იჯობდა, მაგრამ ახლა სიტყვა იყო და ნუ არ გადუხვიე მე.
ბაბუა ჟორიკია ისედაც მიუდგომელი მეწიეთის კიდევ უფრო მიუდგომელ ადგილას. თლად თის კორტოხზე ცხოვრობს. თვეები ისე გადის, რომ მეუღლის გარდა ხმის გამცემი არ ავიღებს. ამიტომ ყველაზე მეტად სტუმრიანობის ნაკლებობას უჩივის. ქალაქის ამბები აინტერესებს, სოფლისაც და ასაკში უკვე ცოტა მოიწყინა. შემოსაწყნია, მაგრამ რა უნდა გნა? უზინ. ხალხი რომ იყო, ავდგებოდი, მივიდოდი ჭიშკართან. და გავშერდებოდი. 100 კაცი გეიარდა ერთ დღეს. ხო და რომელ ხომ მომაწონებოდა, მე უბრალოდ მას შემეუყვანდი სახლში დავლებენთი. ხვინოზე. ახლა ვერი კვირა რომ იყო ჭიშკართან, მე კაციშვილი არ გეიარ, გელი თუ გამეარ, ჭიშკ ჯამსა იქნება მე დიაბერი. ხმაწლების წინ ისე დატოვა, რომ უკან აღარასოდეს დაბრუნებულან. მიტოვებული ოდები ფეხზე ისევ დგას. მართალია სახურავებს ხავსი მოეკიდა, მაგრამ სოფელმა ყველა მათგანი მრუდე ხელისგან გადაარჩინა იმის მოლოდინში, რომ ადამიანები ერთხელაც დაბრუნდებიან. წინაპრების საფლავებს, მეზობლებს, ნათესავებს ნახავენ. და ერთხელაც დაცლილი სოფელი ისევ შეივსება და ფუტი მიტოვებული სახლების საკვამურიდან ისევ ამოვა. მეწიეთში ამ წუთას 4 ოჯახი ალბათ ერთ ტელევიზორთან იქნება შეკრებილი და ყველა მათგანი ჟურნალისტის დღიურს უყურებს. ცოტა მეშინია, რადგან მაინც გურულები არიან, რაღაცას დაიწუნებენ და იტყვიან: მაი, აფერიო.